ვიცი ვარ თუ არა ვარ ოპტიმისტი, მაგრამ ნუ რაღაცა იმედით ცხოვრობ. აი არ მიყვარს ესეთი სპექტაკლების დადგმა, სადაც ბოროტება არის ნაჩვენები, სადაც მთელი შენი ცხოვრება ნაგვის ყუთათ არის, ნაგვის ყუთარი შედარებული. არ მიყვარს. მე მაინც ბავშვობიდან ისეთ რამე ძალიან მიყვარდა რუსთაველის თეატრის აი ძველი სპექტაკლები, ყაჩაღები და ანზორი და ეს და ის მაინც რაღაცა შინაგანი რომანტიკა ქონდა ამ სპექტაკლებს. მე მაინც მგონია რომ სილამაზეს უფრო მეტის გაკეთება შეუძლია ვიდრე ბოროტებას. ნუ ყოველ შემთხვევაში ასეთი ხასიათი მაქვს, არ ვიცი. არ მიყვარს ძალიან ესეთი კრიტიკული სპექტაკლები, აი სპექტაკლები, რომლებიც აკრიტიკებენ აბსოლუტურად ყველაფერს. უბრალოდ არ მაინტერესებს, იმიტომ რომ ალბათ სხვა ბუნების კაცი ვარ. მე მინდა სიყვარულს უმღერო რაღაცა ესეთი არაჩვეულებრივი სიმღერა, იმიტომ რომ სიყვარულია მთავარი ჩვენ ცხოვრებაში. მარტო ქალის მიმართ სიყვარული კი არა, საერთოდ სამშობლოს მიმართ, ქალის მიმართ, პროფესიის მიმართ, სამყაროს მიმართ. აბა ასეთ სამყარო მეორე არ არსებობს. აი არ ვიცი სატურნზე რა არის, მაგრამ მე ეს მიყვარს. მე მიყვარს მზის ამოსვლა, მზის ამოსვლის დროს ყურება მიყვარს, როდესაც აი პარკში ჯერ არავინ არ არის, ჩვენ ბაკის პარკში, და მე შემიძლია დაველაპარაკო ხეებს, ღრუბლებს, ჩიტებს, ყვავებს. ეს საინტერესოა ყოველ შემთხვევაში. ჩემთვის ადვილია კონტაქტი, დამყარება ბავშვებთან, იმიტომ რომ ისინი დაახლოებით ასე აზროვნებენ როგორც მე. ალბათ აი ახლა წვალობ ისე რომ მეტი არ შეიძლება, იმიტომ რომ ხელში არ მაქვს პიესა, და როდესაც პიესა არ მაქვს, ჩემი ეს ფანტაზიები და წარმოსახვაში სიარული იქ ბოდიალი, ასე ვთქვა, ეს არა კონკრეტულია. პიესა უნდა იყოს, მაინც იწება ლიტერატურიდან და თავდება ლიტერატურით. ჩვენ ხიდი ვართ მაინც, თარგმნელები ვართ ერთი ხელოვნებიდან მეორე ხელოვნების ენაზე.